ეკოლოგიური სამართლის ცენტრი თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე ხეების გაჩეხვა საპროტესტებს და ტყის მასივის შენარჩუნებას ითხოვს. როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის იურისტმა ნიკოლოზ მჟავანაძემ განაცხადა, ათეულობით ხე თბილისის ზღვის ტერიტორიაზე უკვე მოჭრილია მათი თქმით. დედაქალაქი, მისი თქმით, დედაქალაქის მუნიციპალიტეტი იმ ადგილას, სადაც წიწვოვანი ხეები იჭრება, ველოტრასის აშენებას გეგმავს. ხეების გაჩეხვა იქ მცხოვრები მოსახლეობის უკმაყოფილებასაც იწვევს. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ბრალდებებს დღეს ეკოლოგიისა და გამწვანების საქალაქო სამსახურმა უპასუხა. ქალაქის ხელისუფლება თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე ინფრასტრუქტურის განვითარება და სარეაბილიტაციო სამუშაოების გახორციელება დაიწყო იმით, რომ მოჭრა ათეულობით დაცვის ხე. ჩვენ მოუწოდებთ ქალაქის ხელმძღვანელობას გაითვალისწინოს აქ შეკრებილი მოსახლეობის ნება და შეაჩეროს ხეების მოჭრა. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ შევიტავთ აუცილებლად სასამართლოში სარჩელ და მასიურად იჭრება ხეები, რაც აღმაშფოთებელია. და ერთადერთი თხოვნა და მოთხოვნაც ის არის, რომ გაუფრთხილდეთ ნებისმიერ ხის ტოტსაც კი არამცდო ხეს და მაქსიმალურად დავიცოთ ჩვენი ბუნება და აი ეს გარემო, რომელიც ჩვენ დღესდღეობით ასეთ ფორმაში გვაქვს. მოხდა 4 ხის გადარგვა და ერთის მოჭრა, იმიტომ რომ იქ ინფრასტრუქტურული პროექტის ფარგლებში ხდებოდა, რაც ახლა მასიურ გაჩეხოს ეს რამ ნამდვილად ახდება. და შემდგომში ჩვენს მიერ ძალიან კასად იქნება განკონტროლებულით, რომ პროექტის ბარგში არ მოხდეს თქვათ რაღაცა მასიური ჭრა ხეების. რაღაც მერის დაკვეთდება სამუშაოები, ხდება ინფრასტრუქტურული პროექტის განვითარება, ტურისტული ზონის შექმნა, იმისთვის რომ კომფორტული გარემო შექმნას უკვე ქალაქს მასიური